112 სრულად არის მობილიზებული და ახალი წლის დღეებში მუშაობის გაძლიერებულ რეჟიმზე გადადის. ამასთან დაკავშირებით განცხადებას შიდაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. 112-ის შენობაში ირაკლი ღარიბაშვილიც იმყოფებოდა და თანამშრომლებთან სწორედ სადღესასწაულო დღეების საგანგებო გრაფიკზე ისაუბრა. 112 მთელი საქართველოს მასშტაბით ზარებს 24 საათის განმავლობაში მიიღებს. დასვენების დღეებში შეტყობინებების განსაკუთრებულ ზრდას ელოდებიან. ეს ვესტომერ სანგებო სიტუაციებს მართვის წინს, მინდა გითხრათ რომ ძალიან დიდი შტაბში რომ მოახდინა ჩემზე, ძალიან მოაფილოა მე თანამშრომლის მუშაობით. აქვე მინდა მოსახლეობას განუმარტო რომ ახალწლების მოახლოებასთან დაკავშირებით ეს ცენტრი 112 იმუშავებს სრულ და ტვირთვით, ასე რომ მოსახლეობას, მოქალაქეებს ეკნებათ სრული გარანტია იმისა რომ მიიღებენ მაქსიმალურად კომფორტულ მოსახლეობას.